გამოიყენეთ მიზნით მართვა. სამუშაო სფეროში მიზნით მართვა ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი და თანმიმდევრული მოტივატორია. ეს არის ტექნიკა, რომელიც პირველად პიტერ დრაკერმა განიხილა თავის წიგნში „მართვა შედეგებისთვის“. ცნება მიზნით მართვა კომპეტენტური ინდივიდისთვის საქმის მიცემას გულისხმობს. მას საშუალება ეძლევა თავად განსაზღვროს, როგორ შეასრულოს მოცემული საქმე განრიგისა და ბიუჯეტის ფარგლებში. მიზნით მართვის 4 საფეხური. არსებობს მიზნით მართვის 4 საფეხური. პირველი. ზუსტად განსაზღვრეთ, რა მიზნები და ამოცანები უნდა შესრულდეს. ეს საფეხური ამოცანის ნათლად განსაზღვრას, შესრულების პროცესში მოქნილობასა და ჩართულობით მართვას მოითხოვს. თქვენ და თქვენმა თანამშრომლებმა ზუსტად უნდა იცოდეთ, რა არის შესასრულებელი. მეორე. თანამშრომელთან ერთად განიხილეთ ამოცანის ან საქმის შესრულების სხვადასხვა გზა. თქვენი გამოცდილების საფუძველზე და შესთავაზეთ იდეები. მიეცით რჩევა დარიგებები, როგორ შესრულდეს ამოცანა კარგად. მესამე. განსაზღვრეთ ნათელი შეფასების სისტემა და საქმის წარმატებით შესრულების ნიშნული. როგორც მენეჯერმა, თანამშრომლებს ინდივიდუალურად აუხსენით, როგორ ხდება დავალების შეფასება და სხვადასხვა ნიშნულის მიღწევა, რაც საქმის დროულად და ბიუჯეტის ფარგლებში დასრულებას უზრუნველყოფს. მეოთხე. შეთანხმდით რეგულარულ გრაფიკებზე, როცა თქვენ თანამშრომლებისაგან პროგრესის შესახებ მოხსენებას მიიღებთ და მათ უკავშირს მისცემთ. მიზნით მართვა მხოლოდ კომპეტენტურ ადამიანებთან მიმართებით გამოიყენეთ, რადგან მათ უკვე წარმოადგინეს თავიანთი შესაძლებლობები და დაამტკიცეს, რომ ზედამხედველობის გარეშეც შეუძლიათ დავალების კარგად შესრულება. როცა თქვენ ასეთი თანამშრომელი ყავთ, შეგიძლიათ პასუხისმგებლობის 100% ამ ადამიანს გადააბაროთ. მიეცით ავტონომია და თავისუფლება. ავტონომია და თავისუფლება სამუშაო სამყაროში ორი ყველაზე ძლიერი მოტივატორია. ეს ორი მოტივატორი ერთმანეთთანაა დაკავშირებული. ჯგუფში ყველა ინდივიდი გამოკვეთილად უნდა ჩანდეს. პასუხისმგებელნი უნდა იყვნენ მნიშვნელოვანი დავალების შესრულებაზე და ჯგუფური შეფასების ნაცვლად ინდივიდუალურად უნდა შევაფასოთ ისინი. ხალხს სრული თავისუფლება სჭირდება, როცა საკითხი საქმის გაკეთების გზებსა და გრაფიკს ეხება. თავისუფლება და პასუხისმგებლობა ერთმანეთთანაა დაკავშირებული. რაც უფრო მეტ თავისუფლებას მისცემთ საქმის კეთებისას, საქმის შეთანხმებული სტანდარტებისა და გრაფიკის შესაბამისად შესრულებისთვის, მით უფრო მეტი პასუხისმგებლობის აღებაზე უნდა იყვნენ თანახმა. როცა თანამშრომლები დაამტკიცებენ, რომ კომპეტენტურები არიან, შეუძლიათ კონკრეტული დავალების შესრულება და სრულ პასუხისმგებლობას იღებენ, შეგიძლიათ მათ მაქსიმალური თავისუფლება მისცეთ. მარტო დატოვოთ და მხოლოდ პროგრესის შემოწმების მიზნით მოინახულოთ ხოლმე. მიზნით მართვა კომპეტენტურ აღმასრულებელს დროის დაზოგვაში ეხმარება. რაც უფრო მეტი ადამიანი ყავს, რომელთაც საქმის გაკეთება თქვენი ჩარევის ან პირდაპირ ზედამხედველობის გარეშე შეუძლიათ, უფრო მეტი თავისუფალი დრო დაგრჩებათ იმ საქმის გასაკეთებლად, რისი გაკეთებაც მხოლოდ თქვენ შეგიძლიათ. მიზნით მართვა ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური საშუალებაა ხელქვეითებში თვითრწმენის გასავითარებლად. ეს თვითშეფასებისა და თავდაჯერებულობის მიღწევის საუკეთესო გზა. როცა ხალხს კრიტიკული საქმის კეთებისას აქვს თავისუფლება, შეუძლია საქმე თავისის შეხედულებისამებრ გააკეთოს. ამით მასში მხოლოდ კრეატიულობა და მოტივაცია კი არა, თვით შეფასებაც იზრდება და საქმის დასრულების შემდეგ თავს გამარჯვებულად მიიჩნევს. არ დაუბრუნდეთ ძველ საქმეს. თქვენ მენეჯერი ხართ და ხალხი დაქვემდებარებაში ყავთ, რადგან სავარაუდოდ თქვენ მოახერხეთ იმის დემონსტრირება, რომ შეგიძლიათ იმ საქმის კეთება, რომლის დელეგირებასა და გადანაწილებას ახლა ახორციელებთ. ვინაიდან კონკრეტული საქმის შესრულებაში თქვენი კომპეტენტურობა წარმოაჩინეთ, ხშირად აღმოჩნდებით ისეთ სიტუაციაში, როდესაც საქმეში ჩართვის სურვილი გექნებათ. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ეს საქმე უკვე სხვას გადააბარეთ, მენეჯერში ყველაზე დიდი სისუსტე ისაა, რომ დარწინაურების შემდეგ ხშირად თავისი ძველი საქმიანობის გარკვეული ნაწილის შესრულებას უბრუნდება. იმ საქმეებისას, რომლებიც სხვებზე უნდა იყოს დელეგირებული, რათა მენეჯერს ახალი პოზიციის პასუხისმგებლობებისთვის დრო გამოუთავისუფლდეს. როგორც მენეჯერი შეიძლება გაუცნობიერებლად დაუბრუნდეთ ძველ საქმეს და იმ ადამიანის მუშაობაში იწყებთ ჩარევას, რომელსაც ამ საქმის შესრულება ევალება. ეს განსაკუთრებით მაშინ ხდება, როცა მას გამუდმებით ახალ შეთავაზებებს ან ახალ ბრძანებებს აძლევთ. გამოდის, რომ ადამიანმა თავის საქმე უკვე შეთანხმებული გეგმისგან განსხვავებულად უნდა აკეთოს. თუ პრობლემა შეიქმნება, ის როგორც წესი შეწყვეტს ამ საკითხზე მუშაობას და თქვენ დაგელოდებათ, რათა ახალი შეთავაზება ან გადაწყვეტილება მიიღოს. ასეთ სიტუაციას მე ძალიან მარტივად ვუმკლავდები. როცა თანამშრომლები ჩემთან საქმის შესახებ კითხვით მოდიან, მარტივად ვეკითხები: თქვენ როგორ ფიქრობთ, რა უნდა გავაკეთოთ? მე მათ ვაიძულებ პრობლემაზე ან დაბრკოლებაზე იფიქრონ და პრობლემის დაძლევის შესახებ მოსაზრება ან იდეა შემომთავაზონ. როგორც წესი, თანამშრომლები უკან პრობლემის გადაჭრის გზებით ბრუნდებიან. მე მათ ამ დროს ყოველთვის ვეუბნები: კარგი იდეა. შემდეგ მათ ამ მხარს უჭერ,
რომ არსებული პრობლემის გადასაჭრელად თავიანთი მოსაზრებების განხორციელება დაიწყონ, ან უბრალოდ მათი იდეის უფრო ეფექტურად განხორციელებისთვის რჩევას ვაძლევ. შეგნებულად ვამბობ უარს და მათ საქმიანობაში არ ვერევი. დავალება თავად უნდა შეასრულონ და სრული პასუხისმგებლობა თვითონ აიღონ. როგორც კი ადამიანი კონკრეტულ არეალში კომპეტენტურობას წარმოაჩენს, შეგიძლიათ მიზნით მართვის გამოყენება დაიწყოთ. თქვენი მიზანია უფრო მეტ ხელქვეით შეეძლოს გადაწყვეტილების მიღება და მოქმედება, რათა თქვენ უფრო ღირებული საქმეების გასაკეთებლად დრო არ დაკარგოთ. შეგიძლიათ საგრძნობლად გაზარდოთ თქვენი და თქვენი თანამშრომლების შრომის უნარიანობა და პროდუქტიულობა საინტერესო და გამომწვევი დავალებებით. გახსოვდეთ, საქმის შესრულების დროს ხელქვეითებისთვის პასუხისმგებლობის მინიჭებით თქვენი გუნდის წევრებში მოტივაციას ზრდით. პრაქტიკული სავარჯიშოები. პირველი. განსაზღვრეთ ის საქმეები, რომლებსაც თქვენი დროის უმეტესი ნაწილი მიაქვს და დაფიქრდით, როგორ შეიძლება ამ საქმეების სხვებისთვის გადაბარება. ამგვარად თქვენ მათში თავდაჯერებულობასა და კომპეტენტურობას გაზრდით და უფრო მეტი თავისუფალი დრო დაგრჩებათ. მეორე. ამ თავში მოცემული რეკომენდაციების შესაბამისად შექმნით ჩამონათვალის სია და გამოიყენეთ, როცა მთლიან დავალება სხვა ადამიანს გადასცემთ. მიზნით მართვაში უფრო კომპეტენტური გახდებით, თუ თქვენდამი დაქვემდებარებულებს უფრო მეტ თავისუფლებასა და ავტონომიას მისცემთ.